მივესალმები ჩვენ მაყურებლებს. ჩვენ ვაგზელებთ, თქვა, ჩვენ გადაცემათა ციკლებს კარგი სასოფლო სამეურნეო პრაქტიკა და აგროპოლიტიკა. დღევანდელი გადაცემა ისე თავისებურად, ასე თქვა, ორიგინალურ ფორმატში გვინდა ჩვენ შემოგთავაზოთ. დღევანდელი გადაცემის წამყვანები ვიქნებით ჩვენ ორივე წამყვანი, ასე თქვა, ამ გადაცემებისა, მე ნოდარ მინდიაშვილი და ბატონი გოჩა სოფურიშვილი. და დღევანდელ გადაცემას ჩვენ მიუძღვნით იმ საჭიროებო საკითხებზე ვილაპარაკეთ, რომლებიც აი ხლა განვითარებულმა კორონავირუსის ეპიდემიამ, ასე ვთქვათ, ნათლად დაანახა მთელ საქართველოს და მთელ სამყაროს. კონკრეტულად, ასე ვთქვათ, იმ საკითხებზე, რომლებიცაც ჩვენ რამდენიმე წლის განმავლობაში ვცდილობთ რომ დავაყენოთ, ვცდილობთ რომ ამ საკითხებზე, ასე ვთქვათ, მაყურებლების და სახელმწიფო ორგანოების ყურადღება მივიქციოთ და ვერ ვიტყოდი რომ ამაში ჩვენ დიდი წარმატებას მივახციეთ. არადა დღევანდელი გამოწვევები, რაც ამ ვირუსმა დააყენა საზოგადოების წინაშე, ქვეყნების წინაშე, მსოფლიოს ყველა ქვეყანა დაყენებულია ამ გამოწვევის წინაშე, შეეხება ზუსტად ამ საკითხებს. ეს არის, ასე ვთქვათ, სურსათის უსაფრთხოების საკითხები, რომლებიც წინა პლანზეა წამოწეული და რომელსაც თუ არ მიაქცევს საზოგადოება ქვეყანა ყურადღებას, ასე ვთქვათ, ის შეიძლება ძალიან დაზარალდეს. აი ამ მდგომარეობაში, როდესაც ქვეყნები იკეტებიან, ქვეყნები თავიანთ პრობლემებზე არიან კონცენტრირებული და ახლა თქვა არ ვიძახი მე სურსათზე, ელემენტარული, თქვა პირბადის მოპოვება ხდება ხოლმე პრობლემა გარკვეულ და ასე ვთქვათ სერიოზულად განვითარებული ქვეყნებისათვის. გაიგეთ და თუ შეეხება საკუთარ სურსათს, აქ დამეწმუნეთ მე თქვენ რომ ასე ვთქვათ ეს პრობლემები ბევრად და ბევრად უფრო დიდი, ასე ვთქვათ, სიმძლავრით, ასე ვთქვათ, შეიძლება მოგვიტრიალდეს ჩვენ. ამ საკითხების გარშემო გვინდა ჩვენ ვილაპარაკოთ, რომ ჩვენ კიდე ერთხელ ყურადღება გამოვახვილოთ მაყურებლების, ასე ვთქვათ, აი მიზნობრივი აუდიტორიის, რათა მათ მოისმინონ ჩვენი ხედვა, ჩვენი, ასე ვთქვათ, კონცეფცია ამ პრობლემების გადაწყვეტისა და ერთობლივად რაღაცნაირად წავიწიოთ წინ და მივაქციოთ ყურადღება ამ საკითხს. თქვენი აზრი გითხარით, ბატონო. გამარჯობათ, მოგესალმებით. ბატონო და მინდა დაგეთანხმოთ და თვითონ ეს თემა განვავრცო ესეთი ფორმით. ეხლა თუ გახსოვთ, სადღაც 3 წლის წინ ალბათ დაახლოებით ჩვენ დავიწყეთ ჩაწერა გადაცემების, მე მიმყავდა აგროპოლიტიკა, თქვენ მიყავდათ კარგი სასოფლო სამეურნეო პრაქტიკა. აი შარშან ფაქტიურად ჩვენ შევთანხმდით იმაზე, რომ ეს ერთი დიდი მოცემულობაა აგროპოლიტიკა და კარგი სასოფლო სამეურნეო პრაქტიკა, ეგრეთ წოდებული გაპი. და ჩვენ დღეს ნაცვლად ვხედავთ, რომ ჩვენ გვჭირდება სწორი პოლიტიკა, ჩვენ გვჭირდება სისტემების, სტრუქტურების ყველა იმ მოცემულობის ოპტიმიზაცია და სწორედ მართვა და ჩვენ გვჭირდება ტექნოლოგიურად სწორედ სიარული, ეს არის გაპი ზუსტად და ჩვენ ვეღარ მივახცევთ რაიმე შედეგს უბრალოდ ჩვეულებრივი აქტიურობით. ჩვენი აქ მოსვლის მთავარი მიზანი დღეს და მე და ბატონო და რატო გვინდა რომ მოგმართოთ პირველ რიგში ეს ეხება რა თქმა უნდა ფერმერებსაც, მაგრამ უპირველესად მთავრობას, რომ არავითარ შემთხვევაში ჩვენ არ გავაგრძელოთ ამ პროცესის დაფინანსება იმ მოცემულობით და იმ პირობებით, რაც ჩვენ აქამდე გქონდა. ჩვენ რადიკალურად შესაძლებელი გვაქვს სტრატეგია მოქმედების. სხვანაირად ჩვენ შედეგს ვერ მივიღებთ. კიდევ ერთხელ ვიძახით, აუცილებელია სხვა პირობების ჩამოყალიბება აგროპოლიტიკის თვალსაზრისით, აუცილებელია ახალი ტექნოლოგიების, ასე ვთქვათ, გონივრული ეკონომიკის ჩართვა და იმ ტექნოლოგიური სქემების შემოთავაზება, რომელიც შედეგზე იქნება აუცილებლად ორიენტირებული და სიახლეზე იქნება ორიენტირებული. მხოლოდ აი ეს, ასე ვთქვათ, სინთეზი მოგცემს ჩვენ შედეგს და მხოლოდ ამ პირობებით შეიძლება ჩვენ დავიწყოთ დარგობრივი, მიზნობრივი პროგრამების დაფინანსება. სხვა შემთხვევებში მე ახლა ერთი მომენტი მინდა ვთქვა ჩვენი პოლიტიკური სპექტრის, ასე ვთქვათ, აი ლელოს უწერია, გუშინ დაწერეს ესეთი რაც 3 მილიარდიო გამოყავით ბანკის პროცენტის დასაფინანსებლად. ეს არის უდიდესი შეცდომა კვლავ IAP-ის ესხის კუთხით. IAP ფული კარგია, მაგრამ ჩვენ არ ვიცით სად ვდებთ ამ IAP ფულს. ჩვენ გვიწერია სტრატეგიაში კონკურენტუნარიანი პროდუქციის შექმნა. ეს შეიძლება ერთი
პატარა წინადადებაა, მაგრამ იმდენი წინაპირობა ჭირდება ამას, რომ ჩვენ მივიღოთ კონკურენტუნარიანი პროდუქცია, რომ ძალიან დიდია ჩამონათვალი და არ შეიძლება ეს კიდევ დაუშვათ შეცდომა და ჩვენ მივანდოთ სუსტ ფერმერულ ორგანიზაციებს. ამ ფერმერულ ორგანიზაციებს ჭირდება თამაშის წესების, დახმარების, პასუხისგებლობის და ასე შემდეგ. მთელი სქემის აწყობა, რომ ჩვენ მივიღოთ შედეგი. მე პირადად ორი მიმართულებით მინდა ეხლა რომ ძალიან აქტიურად, ასე ვთქვათ, განიხილებოდეს ეს მომენტი, რა ფორმით უნდა მოხდეს იმ კონკრეტული პროგრამების მონიტორინგი, ვინ უნდა იყოს ამის პასუხისმგებელი პირი, სამინისტრო, რომელიც ასე ვთქვათ, გარკვეულწილად რაღაცას გააკეთებს და შემდეგ მსუბუქი მონიტორინგით არის. არა, ჩვენ უნდა დავყოთ ეს მიმართულებები რეგიონების და მუნიციპალიტეტების დონეზე. ჩვენ უნდა შევძლოთ, რომ ადგილებზე ადამიანი ჩავთოთ იმ დიდ მაკროეკონომიკურ მოქმედებაში და სქემაში. და მეორე, რასაც ბატონი ნოდარი წლების განმავლობაში ნერგავს და უძღვება ამ თემატიკას, აუცილებლად მაღალი ტექნოლოგიები. ჩვენ უნდა ვაღიაროთ, რომ ჩვენ ცხოვრობთ ჩვეულებრივ, ესე ვთქვათ, ჟარგონით ვიტყვი კორიდორში, ვისაც უნდა შემოვა, ვისაც უნდა გავა, პროდუქციას გულისხმობ, რა თქმა უნდა, ჩვენ ღია კონკურენციაში ვართ ყველასთან. თურქეთთან, ევროპულ ქვეყნებთან, ყოფილ SNG-ს ქვეყნებთან, ამიტომ ჩვენ ყველა მოწადინებულია, ყველა მობილიზებულია, რომ მაქსიმალურად ყველაფერი ჩადოს და კონდეს გონივრული ეკონომიკა, ცოდნის ეკონომიკა და ჩვენ ისევ მივანდოთ ეს პროცესი ადამიანებს, რომელიც ვერ მოვამზადეთ და ამ ადამიანების უმეტესობას არც მატერიალური, არც ტექნიკური, არც განათლება არაფერი არ აქვს. მზად და კიდევ გვინდა რომ ჰაერში გავისროლოთ ეს პური, ეს დაუშვებელია. ამიტომ ამას ჭირდება ძალიან ღრმა გონივრული მიდგომები. ბატონო გოჩა. გეთახმებით აბსოლუტურად. მინდა მიხარ რომ თქვა, ჩვენ ერთიანი ასე ვთქვათ, ხედვითი ნაწილი გავაშუქოთ, რამე თუ ესე ვთქვათ, ეპიზოდურები, ჩართვები, რასაც ჩვენ დღემდე ვახორციელებდით სოფლის მეურნეობაში, სხვადასხვა სფეროებში, რომელიც არ გამოირჩევა ესეთი ერთიანი ხედვის კონით, ასე ვთქვათ, აი ესეთი ფრაგმენტული აქტიურობას ვეძახი ხო? ეხლა ეს ფრაგმენტული აქტივობა რიგ შემთხვევაში იხრებოდა ხოლმე რაღაც ისე უფრო პოპულიზმისკენ და უფრო რაღაც სოციალური პროგრამების შესრულებისკენ, გაიგეთ და არა ბოლო შედეგისკენ. და თუ ჩვენ ესე იგი არ გვექნება ერთიანი ხედვა, რა უნდა გავაკეთოთ? ალბათ მე უკვე თქვათ ის სალკეული ნაწილებშიც არაეფექტური იქნება თქვათ ჩვენი ქმედებები, რა. და ჩვენ ახლა არაერთხელ გვისაუბრია აი ამ ერთიან ხედვაზე. ეს ერთიანი ხედვა ჩემი აზრით, დარწმუნებული ვარ თქვენი აზრითაც, ჩვენ შეგვიძლია დავყოთ რაღაც ესეთ სამ დიდ სეგმენტად. დიახ. რომელშიც ასე ყოველ მათგანში ასე თქვათ აი ესეთი ყურადღება უნდა, მაგრამ სპეციფიური ყურადღება უნდა. პირველი სეგმენტი ეს არის მიწის კონსოლიდაციის საკითხი. რის გარეშეც ჩვენ მაღალ ეფექტურობას ვერ მივახსენებთ. ამას პრინციპში ასე თქვათ, ამაში ყველანი ვთანხმდებით, აიგეთ, უბრალოდ გზებია სხვადასხვანაირი და აი ამ გზებზე უნდა რაღაცნაირად შევრიგდეთ, მოვრიგდეთ და მე ვთქვათ იმის და მიუხედავად რომ ეს სენსიტიური საკითხია, გაიგეთ, წინ გადავდგათ და თამამი ნაბიჯები გადავდგათ, იმიტომ რომ მრავალ თქვათ ჩვენ აი მოსწრები ვართ მრავალ პოლიტიკურ ჯგუფს, რომელიც მოსულა სახელმწიფო სათავეში და ვერც ერთმა ვერ ასე თქვათ მოიპოვა ის რაღაცნაირი შინაგანი სითამამე რომ განეხორციელებინა ეს საკითხი. ყოველთვის იჭრებოდა ხოლმე ესეთი პრობლემა, რომ ეს მტკივნეულია და მაგრამ ჩვენ შეგვიძლია მე პირადად ვფიქრობ ესე იგი რომ ეს მტკივნეულოდ არ გავაკეთოთ, არამედ გავაკეთოთ წახალისების ფორმულები. რა თქმა უნდა. ხა, ჩვენ აი თქვა დღევანდელი საკითხიდან გამომდინარე, თუ მიწის კონსოლიდაციას დაუკავშირებთ სასურსათო საფრთხეების საკითხს და ფართო ახსნა განმარტებით სამუშაოს ჩავატარებთ. რომ ასე თქვა ეს აი კავშირში არის ერთი მეორესთან. მე დარწმუნებული ვარ ისე როგორც აი ამ ვირუსის ეპიდემია მიიღო ჩვენმა ერმა და თქვათ ემორჩილება აბსოლუტურად და ძალიან კანონმორჩილი ასე თქვა საზოგადოება აღმოჩნდა უცხოთ, ხო? ბატონო, აი ერთი მომენტი იგივე ფაქტორთან მივა. უნდა ჩაგერთოთ აი ამ ნაწილში მიწასთან. ნახეთ, ჩვენ ხო გვინდა სწორება უცხოელები როგორ აკეთებენ ამას, როგორ ითვლიან კომპლექსურად ყველა ფაქტორს, ხო? ნახეთ, თუ 50 გექტარზე ნაკლებია ხეხილის ბაღი, ხო? იქ
უცხოური ეს თქვათ მენეჯმენტი, გონივრული მენეჯმენტი თulis რომ აქ ამის გაკეთებას აზრი არ აქვს. თუ 300 გექტარზე ნაკლებია ბოსტნეული, თქვათ ხახვი გინდა მოიყვანო თუ კარტოფილი, ხო, მენეჯმენტი ამბობს რომ ამაზე ნაკლები ჩვენ მერე ვერ დავსვათ თვითმფრინავს. მარცვლეულშიც არის აღებული დაახლოებით, ну არის ქვეყნები 3000-იც არის აღებული. ჩვენი ტიპის ქვეყნებისთვის არის დაახლოებით 1000 გექტარი. ამის გარეშე ის არ იწყებს მოქმედებას და აპრიორში იძახის წამგები. ხო, ისეთ არის თქვა, მე თქვი სამი საკითხი, ძირითადი საკითხი ჩვენი აზრით. ეს სამი საკითხი არის. პირველი, ასე თქვა, აი ეს მიწის კონსოლიდაციის საკითხი. მეორე ეს არის ლოგისტიკური ცენტრების საკითხი, რის გარეშეც შეუძლებელია პროდუქციის შეგროვება, პროდუქციის, თქვა, გარებაზრებზე გატანა, შიგნით, ასე თქვა, დასკლადირება და მესამე საკითხი არის, აი, რაღაცა კომერციული ან თქვა, ინტელექტუალური ცენტრის შექმნა, რომელიც განახორციელებს საბაზრო პრინციპებზე დაყრდნობით ამ პროდუქციის ფასწარმოქმნის სწორი ფასწარმოქმნის ჩამოყალიბებას. ეს იქნება ფიუჩერსის ინსტრუმენტის გამოყენებით თუ სხვადასხვა ასე თქვათ ინსტრუმენტების გამოყენებით. აიგეთ? თუ ჩვენ ასე თქვათ აი ხლა აი ამ სამ ასპექტს ერთ რეფორმაში გავაერთიანებთ და ყოველ მათგანს ასე თქვათ ჩავშლით მერე უკვე სწორედ საბაზრო პრინციპებიდან გამოყენებით. მე პირადად ვფიქრობ, რომ ადმინისტრაციული მექანიზმები აქ ძალიან მცირედ უნდა იყოს, გაიგეთ? იმიტომ რომ საბაზრო მექანიზმები გვაძლევენ იმის საშუალებას, რომ წავახალისოთ და ამ სისტემამ იმუშაოს, გაიგეთ? თანაც ჩვენ წინ მიმავალი ქვეყნები, ისრაელი რო ავიღოთ, მოწინავე ქვეყნები რო ავიღოთ, ისინი ყველა ამ სამ პრინციპს იყენებენ, გაიგეთ? ამაზე დაყრდნობით არის ესე ვთქვათ, მათი სოფლის მეურნეობა წარმატებული. აი ახლა შევეცადოთ ასე ვთქვათ, აი ამ სამიდან უკვე შიდა პრობლემები ბევრია მან, გაიგეთ და ვთქვათ, ახლა როგორ მიუდგებით ამ თუ იმ საკითხის გადაწყვეტას მაგაზეც ბევრი იქნება დამოკიდებული და ამაზე ვილაპარაკოთ. პირველი ასე ვთქვათ, ეს მიწის კონსოლიდაციის საკითხი, მეორე ეს ლოგისტიკური ცენტრების საკითხი, მესამე სწორი სამართლიანი ასე ვთქვათ, ფასწარმოქმნის და გრძელვადიანი შეკვეთის ჩამოყალიბების საკითხი. კი ბატონო, ნახეთ თუ მიწაზე ვსაუბრობთ ახლა ჩვენ და მიწის კონსოლიდაციაზე. ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი არის ახლა მთავარი ინსტრუმენტი მიწა არის. უმნიშვნელოვანესი. თუ ამით ჩვენ არ დავიწყეთ და თუ ეს ელემენტი ახლა არ იქნება სწორედ რეფორმირებული ამ მოცემულობაში დღეს რაც შეგვექმნა, ხო, ჩვენ შედეგს ვერ მივახცევთ. მე თავშივე იმიტომ გავამახვილე ყურადღება, რომ პროცესი მოიცავს ძალიან ბევრ კომპლექსურ პრობლემას. ერთის ან ორის გადაწყვეტით ჩვენ შედეგს ვერ მივიღებთ. არის, ვთქვათ, ჩვეულებრივი ბიზნესის გადასაწყვეტი პრობლემები, არის კომპლექსური, ესე ვთქვათ, სქემატური პრობლემები, რომელიც ერთხელ და სამუდამოდ უნდა გადაეწყოს. ჩვენ შეგვიძლია თქვენ უკვე ახსენეთ ეს, რომ სახელმწიფოს ჰქონდეთ ისეთი ტიპის პროგრამები, რომელიც კარგი გაგებით პროვოცირებას გაუკეთებს ადამიანების გაერთიანებას და ეს ადამიანები მიხვდებიან, რომ სადღაც 10 გექტრიანი, 7 გექტრიანი, 20 გექტრიანი ეს მიწები უნდა მოხდეს მათი კონსოლიდაცია და ეს მიწები უნდა ჩაერთოს ერთიანად იმ პროგრამაში, რომელსაც სახელმწიფო შეთავაზებს. აქ შეიძლება იყოს არენდის ფორმა გრძელვადიანი, აქ შეიძლება იყოს მიწის შესყიდვის ფორმა. გადავალ ახლა ამ ფორმაზე, აქ უნდა იყოს ძირითადად მუშაობდეს ორნაირი მიმართულება. ერთი რომ ვისაც ამის კეთება არ უნდა სურვილი არ აქვს, შესაძლებლობა არ აქვს, ამ ფული ჭირდება, მან უნდა დათმოს ეს სიტუაცია. შეიქმნას რაღაცა მისი მეზობლების სასარგებლოდ. ბანკი, სადაც ასე თქვა, დაიბოხდება. მისი მეზობლების სასარგებლოდ პირველ რიგში და მერე შესაძლებელია თქვა სხვა ინვესტორის სასარგებლოდ. შესაბამისად ამ მოცემულობაში სახელმწიფოს ერთი დიდი წინაპირობა უნდა ქონდეს, რომ აქ უნდა იყოს თანამედროვე ტექნოლოგიები შემოტანილი, აქ უნდა იყოს თანამედროვე მართვა. აქაც ახლა გადავალთ ორ ფორმაზე მოქმედების. ერთი ფორმაა, როდესაც ეს ჯგუფი თავის თავში მონახავს იმ ცოდნას, ძალებს და შეიძლება ესეთი ჯგუფები გაჩნდნენ, სადაც არიან წარმატებულები, თქვათ, ხახვის, კარტოფილის ან სხვა რაღაცის მოყვანაში და ესენი მზად არიან, თუმცა შესაძლებელია ჩვენ მოვიზიდოთ ისეთი ოპერატორ მენეჯმენტ ჯგუფები, რომლებსაც შეუძლიათ აქ შემოიტანონ ახალი ტექნოლოგია, მართონ ეს მენეჯმენტი საკუთრების გარეშე, ეს კარგად ჩამოსაყალიბებელია და ძალიან ბევრი ქვეყანა მიმართავს ამას, რომ ადამიანებს აქვს თავიანთი საკუთრება, მაგრამ იქ მუშაობენ დაქირავებული
ჯგუფები, დაქირავებული მენეჯმენტი, რომელიც ან თავიდან კიდე პირიქით ასე ვთქვათ მიწაა დაქირავებული. ხო, ან მიწას იქირავებს ეს, ხო? ჩვენ თვითონ ინვესტორის ცნება შეგვიძლია ორი გამოკვეთილი ფორმით თქვა ჩამოვაყალიბოთ და ამაზე უნდა კონდეს სახელმწიფოს თავისი მიდგომები და პროგრამები, როგორ მოვიზიდოთ ეს ხალხი ჩვენ. ხედავთ თქვენ რომ ბევრი რაღაცები იცვლება, ჩვენ რეალურად აი თავისუფლების თვალსაზრისით, დებარეობის თვალსაზრისით და პოტენციალის თვალსაზრისით ვართ მაინც საინტერესო ქვეყანა. ყველაფერს რო თავი დავანებოთ, ეხლა ვიღაცას რო ეტყვი მწარმოებელს, რომ იცით რა, ჩვენს ქვეყანაში არის იმპორტი ამდენი, ეს ამდენი, მაშინვე დაფიქრდება. რომ აი ნახეთ ეხლა რამოდენიმე ციფრი ამოვწერე მე. სპეციალურად ამოვწერე, იმიტომ რომ სამინისტროს ხელმძღვანელებმა ერთი ოჯერ თქვეს, რომ ხორცში კარგათა ვართ, იმაში კარგათა ვართ, ამაში კარგათა ვართ. თუ ციფრებს ჩავხედავთ, ეს ჩემი მოგონილი ციფრები არ არის, ეს არის საქსტატის ციფრები. არა ვართ ჩვენ კარგად და დავანებოთ თავი ხორბალს ამ შემთხვევაში, ვერ დავანებოთ ვერასოდეს ხორბალზე ჩვენ შეგვიძლია მთელი გადაცემა მიუძღვნათ და ვაჩვენოთ საზოგადოებას როგორ შეიძლება ხორბალში თვითუზრუნველყოფა თუ არა 50-60%-იანი უზრუნველყოფამდე ასვლას, მაგრამ ვისაუბროთ თქვა შაქარზე მნიშვნელოვანია ხო? შაქარი 2014 წელს ძალიან აქტიურად ვცდილობდით მე მაშინდელი მინისტრი დანელია ერთად ვიყავით აგარის შაქრის ქარხანაში, დავათვალიერეთ ყველაფერი. იყო ორი ალტერნატიული გეგმა წარმოების ამოქმედების საკუთარ ნედლეულზე და ნახეთ ნედლეული ქარხანა, პროდუქტი, რომელიც ყოველდღიურად მოთხოვნადია, წრე იკვრებოდა. სამწუხაროდ, ეხლა ამ გადაცემის ფორმატი არ არის, ეხლა არ მინდა რომ ჩავუღრმავდე ყველა თითოეულ კონკრეტულ პრობლემას, მაგრამ დღეს ხო დადგა დღის წესრიგში და დღეს ძალიან კარგია რომ პრემიერმა გააჟღერა რომ ეს ამუშავდება, ამას ინდივიდუალური მიდგომა, ესეთ საწარმოებს ჭირდება ინდივიდუალური მიდგომა. ანალოგიურად მე თუ მკითხავთ, ფრინველის ხორცი 66 მილიონის შემოდის საქართველოში. ჩვენ გვჭირდება აქ ინდივიდუალური მიდგომა. და რატომ? აი ორი სიტყვით შეიძლება ამის გარკვევა, ხო? მეკვერცხული მიმართულება უფრო დაცულია ბაზრის თვალსაზრისით და 100%-იანი თვითუზრუნველყოფა გვაქვს, მეხორცეულში არა გვაქვს, ხო? რატო არა გვაქვს? იმიტომ რომ რა არის მთავარი ფრინველის აღზრდაში და გაზრდაში, ასე ვთქვათ, ხო? ფრინველის გაზრდაში ყველაზე მთავარია საკვები. ერთ-ერთი ძირითადი კომპონენტი არის საკვები. საკვები ბაზა საქართველოში ჩვენ არა გვაქვს. ჩვენ შემოგვაქვს ხორბალი, ჩვენ შემოგვაქვს სიმინდი და ასე შემდეგ. არა გვაქვს საკმარისი საკვები ბაზა. შესაბამისად, არა გაქვს იმპორტირებულია, ძვირია და კონკურენციას ვერ უწევს. თუმცა შესაძლებელია ისეთი მოქმედების სქემის მოფიქრება, სადაც ჩვენ ამ მიმართულებას წავახალისებთ და შედეგი შეიძლება დადგეს 2-3 წელიწადში. უცბად ვიგრძნოთ ჩვენ ეს 66 მილიონი რომელიც იმპორტიორების ჯიბეში მიდის და სხვა ქვეყანას ვაფინანსებთ რეალურად, დარჩება საქართველოში და ძალიან ბევრი ასე ვთქვათ საწარმო გაიხსნება, დასაქმდება ხალხი. 51 მილიონის თევზი შემოგვაქვს, ნუ გასაგები ამბავია ესეც და აქაც გვაქვს ჩვენ ძალიან სერიოზული რესურსები. 70 მილიონამდე არის რძე, რძის ხვნილი, რძის პროდუქტები კარაქი, 70 მილიონი. ეს არის ძალიან დიდი თანხა ჩვენისთანა პატარა ქვეყნისთვის. აქაც ჩვენ შეგვიძლია და გვაქვს რესურსი. მე საით მიმყავს ახლა ესაუბრა, როდესაც ჩვენ ინვესტორს ელაპარაკები, როდესაც ჩვენ გინდა რომ ეს მიმართულებები ამოწიო, შენ უნდა შექმნა ძალიან მოქნილი პოლიტიკა და იწყე პირველადი წარმოებიდან, სადაც გჭირდება, რა თქმა უნდა, მიწის კონსოლიდაცია და ამ ნაწილში წერან ვახსენე ხო, რომ არც ერთი სერიოზული ორგანიზაცია არ მოკიდებს ხელს საქმეს, თუ თქვა წერან ვახსენე ხო, ბოსტნეული მაგალითად ხო, არ უნდა ვიღაცას 7 გექტარზე მოიყვანოს ბოსტნეული ან კომბოსტოვანის, არც ის არ უნდა რომ თქვა 30-ზე მოიყვანოს. დაწესებული აქვს თავიანთი ზღვარი და ნორმები, იმიტომ რომ ამას ჭირდება საწარმო საშუალებები, ამას ჭირდება მუშახელი, საწყობებით, ეს ოპტიმიზირებულია უკვე იმ მოცულობაში, ხო? 300 გექტარი. რა არის პრობლემა ახლა ჩვენ, რომ თქვა გარკვეულ ლოკალურ ტერიტორიებზე გქონდეს 300 გექტრის ქვეშ ან ხახვი, ან კარტოფილი, ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? შესაძლებელია სავსებით, მით უმეტეს თუ ჩვენ ადამიანებს შევთავაზებთ კარგ, სწორ, მიზნობრივ პროგრამას, სადაც სახელმწიფოს ბატონ ნოდარ მახსენა 2-3 ნაბიჯი კი არ ექნება, რომ 2-3 ნაბიჯის მერე მე შენ დაგეხმარე და ეხლა აწი შენი საქმეო. არა, ჩვენ აუცილებლად უნდა გავიდეთ
შედეგზე. შედეგის გარეშე არც ერთი პროცესი არ უნდა იყოს წამოწყებული. სანამ არ გვეცოდინება, რომ ამ შედეგის მიღწევისთვის ყველა კომპონენტი, ყველა ნიუანსი გათვლილი და გაწერილია. არანაირ შემთხვევაში ჩვენ ახლა მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ საბაზრო პრინციპები და საბაზრო მექანიზმები და თავისუფლება იყოს, მაგრამ იქ სადაც პასუხისგებლობაზეა საუბარი, იქ სადაც სახელმწიფოს ჩართულობაზეა საუბარი, იქ არ შეიძლება იყოს რაღაც ლიბერალური უპასუხისგებლო დამოკიდებულება. ჩვენ მაქსიმალურად უნდა ვიყოთ თავისუფლები, თუმცა მაქსიმალურად უნდა შევძლოთ ჩვენი ფერმერული მოძრაობის აღორძინება და მათი დახმარება. ისეთი მოქმედება, ვთქვათ, როგორც ახლა რუსეთმა მიიღო ინვესტიციებზე 15%-ით გაზარდა გადასახადი, რომ ინვესტიციები შეინარჩუნოს. საქართველოს ამ პირობებში ესეთი გადაწყვეტილებებით ფონს ვერ გავა. ადმინისტრირება კარგი იქნება შედეგის მიღწევაში, თუმცა დანარჩენი ტიპის თავისუფლება და მიმზიდველობის სქემები უნდა იყოს დამუშავებული, რომ როგორ მოვიყვანოთ ჩვენ ეს ადამიანები, როგორ მოვიდეს აი ეს გამოცდილი მენეჯმენტი და აქ საქმე აკეთოს, იმას თავისი ინტერესი უნდა დაუკმაყოფილო, ქვეყანას თავისი ინტერესი, კერძო სტრუქტურებს თავისი ინტერესი. ახლა ძალიან გახმაურდა ეს კლასტერი, ყველაფერს კლასტერს არქმევენ. მე და თქვენ კლასტერზე გადაცემებიც გავაკეთეთ და კლასტერი ერთ-ერთი კარგი ფორმაა მოქმედების, როდესაც სახელმწიფო თავისი იერარქიებით, ასე თქვა, ცენტრი, რეგიონი, მუნიციპალიტეტი, აქეთ განათლების სისტემა, ინოვაციები, ტექნოლოგიები, ჯგუფები ამ ინოვაციის შემომტანები, შემსრულებლები და კერძო ინტერესები, კერძო სტრუქტურა, თავისი, ასე თქვა, მიდგომით, თავისი ბიზნეს ინტერესით და თავისი მესაკუთრული, ასე ვთქვათ, უფლებებით და ბუნებით. ბატონ გუჩა, ეხლა რახან თქვენ კლასტერი ახსენეთ, მინდა ასე ვთქვათ, აი გავამაყვილო ყურადღება წარმატებულ მაგალითზე, რომელიც საქართველოში მუშაობს და მე პირადად ვფიქრობ, რომ მისი მასშტაბირება არ იქნება ძნელი სხვადასხვა მიმართულებებით, სხვადასხვა კულტურებზე. აი კონკრეტულად მე ვფიქრობ, რომ ჩამოყალიბებული კლასტერი, რომელიც აი მრავალი წელიწადია თავის თავს, ასე ვთქვათ, მუდმივად ინარჩუნებს და გვეუბნება, რომ ასე ვთქვათ, ეფექტურია, ეს არის მეღვინეობა, მევენახეობის კლასტერი, რომელიც საქართველოში გვაქვს ჩვენ. ეგეთ ერთადერთი კლასტერი შევინარჩუნეთ იმ ინდუსტრიული საქართველოდან. არა და ის ინდუსტრიული საქართველო მთლიანად იყო კლასტერებზე აწყობილი. ეგეთ ყველა მიმართულებით ესეთივე, ასე ვთქვათ, კლასტერი, როგორც მევენახეობა, მეღვინეობაში გვაქვს ჩვენ, ასე ვთქვათ, ფერმერი, გადამამუშავებელი, ექსპერტიორი, მთელი ჯაჭვია, რა ვთქვათ, იქ ბანკები, იქ სახელმწიფო სააგენტო გაიგეთ და ერთიანობაში, ასე ვთქვათ, აქ ჩვენ მუშა მექანიზმი გვაქვს, ასე თუ ისე. თავისთავად ეხლა ეს მექანიზმი არ არის ბოლომდე, ვთქვათ, სრულყოფილი. მე მაგალითად ამ მექანიზმში აუცილებლად ჩავდებდი წინსწრებით, ასე ვთქვათ, ფასის დაწესების, ასე ვთქვათ, მექანიზმს. თემსოფლიოში ეწეღან თქვი მე რომ თემსოფლიო იყენებს ეს ფიუჩერსის ესეთი მექანიზმია რა, როდესაც ფერმერმა იცის ერთი წლის შემდეგ რა ფასი ექნება. აი ეგეთ ჩვენ თუ ასე ვთქვათ აი ამ საბაზრო მექანიზმს დავქუქავდა რა, მე ვინახე დარწმუნებული ვარ, ბევრად უფრო ასე ვთქვათ კარგად უპასუხებს ამას, იმიტომ რომ იმას ერთი წლით ადრე ეცოდინება უკვე რა, რამდენი როგორ უნდა ეს თან ხარისხის მომენტიც აუცილებლად გასათვალისწინებელი. აუცილებლად პირდაპირ ხარისხთან არის, იმიტომ რომ რა, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. რაში ვიხდი ფასს? ხო, რაზეა ლაპარაკი, გაიგეთ, ეხლა იმ სტანდარტზე, ხარისხზე ყველაფერთან უნდა მივიდეთ, გაიგეთ და მე ასე ვთქვათ ეს ლოგიკურად გავრცებადი ხდება. ეხლა თქვა და თქვენ ახსენეთ ეს თქვა სხვადასხვა მიმართულებები. ჩვენ თქვა ამ წლების განმავლობაში რომ გავეკეთებინა, მიგვექცია ყურადღება, თქვა ხახვის კლასტერზე. ჩვენ ახლა ხო არ გვექნებოდა ეს უზარმაზარი იმპორტის, ასე თქვა, ფაქტი, რომელიც ახლა გვაქვს, არა? შესაძლებელი იყო საქართველოს აბსოლუტურად შეუძლია ამისი გაკეთება. ახლა ეს ხო დიდი პრობლემა არ არის. ყოველთვის ჩვენ უზრუნველყოფას ვაკეთებდით ჩვენი საქართველოს მოსახლეობის, არა? იგივე ასე თქვა რომ გავეკეთებინა ეს ჩვენ თქვა ბოსნიულზე, თქვა დასავლეთ საქართველოში. იქ არის ფრაგმენტები კლასტერის, მაგრამ ბოლომდე არ არის მიყვანილი. რაღაც წლების წინ იყო ამაზე ლაპარაკი, მაგრამ ბოლომდე მაინც ვერ მივიდა ეს, ვერ შეიკრა ეს სქემა ბოლომდე. აი ეგეთ თქვა ზეს მიმართულება, ასე ვთქვათ, ეს საერთოდ ასე ვთქვათ, ისეთი ის არის ანტიკლასტერიანი, ესე ვფიქრობ, რომელიც აი მიზან მიმართულად არ ვიცი ხლა ეს
შეგნებულად იყო გაკეთებული თუ შეუგნებლად იყო გაკეთებული, მაგრამ ფაქტია, რომ მთლიანად გავანადგურეთ ჩვენი მერძეული ინდუსტრია არა და იყო და უზრუნველყოფას აკეთებდა ქვეყნისას და მთლიანად ეს ასე ვთქვათ ინდუსტრია გადავიყვანეთ აი მას ვთქვათ შემოტანილ რაღაცა ფხვნილებზე და სხვადასხვა ეგ საერთოდ საშინელება თუ გახსოვთ ჩვენ ერთხელ გადაცემა გავაკეთეთ მე იქ მოვიტანე მთელი ცხრილი რას ნიშნავს ფხვნილი რას ნიშნავს ნედლირზე რამდენად დიდი სხვაობები იყო იქ იმ ვიტამინებში მიკროელემენტებში წესიერ ქვეყანაში ამ ძეს აღარ არასვავენ წესიერ ქვეყანა ომიანობის პერიოდში ტექნიკური ის არის რა თქმა უნდა გაჭირვება როცა ქონდათ ქვეყნებს მათ მოიფიქრეს და რძეს ურიგებდნენ ბავშვებისთვის რომ ბავშვები სრულყოფილი ჯანმრთელები გაზრდილიყვნენ და ჩვენ რატომ მივანდეთ ეს სიტუაცია და ეს რატომ მივაგდეთ და ეს ახლა ირანული რაღაც პასტა შემოდის და ამასაც ვაправებთ რომ უნებელია უნებლობა ძალიან დიდი მცნებაა იცით რა ხა ამის უკან რა დგას აი ჩემი თვალთახედვით გაიგეთ ახლა ერთი ეს ვთქვათ ეს ექსპერტი ვარ ამ სფეროში და მე ვხედავ გაიგეთ რომ ერთ მხარეს არის საქართველოს არ ვიცი 601 მილიონი მოსახლე რომელსაც შეუძლია და რომელსაც ქონდა ესეთი ტრადიცია რომ ყველა ოჯახში რამდენიმე ფური ყოფილიყო და ვთქვათ რძის წარმოება ყოფილიყო გაიგე და მეორე მხარეს არის რამდენიმე ათეული ვთქვათ იმპორტიული გაიგეთ ჩვენ ასე ვთქვათ აი მილიონ ოჯახს წავართვით ეს საშუალება რომ მათ რძი აწარმოონ და რამდენიმე ათეულ იმპორტიორს მივეცით იმის საშუალებას რომ ვთქვათ ახლა ბიზნესი აკეთოს ეხლა აქ კიდევ ერთხელ ვიძახი რომ აი ნათლად ჩანს ანტისახელმწიფოებრივი რომელიც აბსოლუტურად ეწინააღმდეგება სურსათის უსაფრთხოების საკითხს გაიგეთ თათ მიდგომა გაიგეთ ანტიკლასტერული ანტისახელმწიფოებრივი მიდგომა რომლის უკანაც კიდევ ერთხელ ვიძახი რაღაც მართული პროცესები დგას და არ არის ეს სწორი გაიგეთ არ შეიძლება ჩვენ ახლა თქვათ არ ვიცი მე დასავლეთ საქართველოში ინტენსიურად იყო განვითარებული არა ეს პატარა საოჯახო მეურნეობები აიყარა ის სახლი გაიგეთ ხალხი აიესვა და სადღაც არიან წასულები ეს ქალბატონები ახლა ამათი უკან დაბრუნება ისევ ასე თქვა და აი მეურნეობაზე გადაყვანა ამ მცირე მეურნეობებზე კოლოსალური სიზნე ჩვენ დავკარგეთ ამ ნაწილში ასე თქვა ეს ეროვნული სიმდიდრე ამ ოჯახების სახით გაიგეთ რომელსაც შეეძლოთ აი ესეთი მცირე მაგრამ ერთიანობაში დიდი დოვლათის წარმოება ბატონო და აი ერთი მომენტი გამახსენდა ახლა რა არის პრობლემა ვთქვათ აი რატო ვერ ვაწარმოებთ რძეს ხო და საკვები ბაზა არ გვაქვს შემოტანილია და საძოვრებს ვერ ვიყენებთ რაციონალურად არ მინდა დავასახელო ერთ-ერთი მუნიციპალიტეტის უბრალოდ უყურებდი ესე ვთქვათ მათ გაკეთებულ ეკონომიკური განვითარების გეგმას და როცა სოფლის მეურნეობის ნაწილს გავეცანი, იქ ეწერა პრინციპში რისკებიც, უპირატესობებიც ასე შემდეგ და საძოვრებთან მიმართებაში ეწერა, რომ ზამთრის საძოვრები წლითი წლობით ნადგურდება. ამის მიზეზი არის ის, რომ საქონელი არის დაახლოებით 7-ჯერ 8-ჯერ მეტი, ვიდრე საძოვრები შეძლებენ ამის მომსახურებას და კიდევ ერთი უბედურება, რომ გაზაფხულზე, როდესაც იწყებს ამოსვლას, იმის გამო, რომ ასე ვთქვათ, ტექნოლოგიურად არ არის დალაგებული და ჩამოყალიბებული და წესრიგი არ არის ამ სფეროში, შეყავთ საქონელი, მაშინ ვიაფუჭებენ ამას და ხდება დეგრადირება. კი ბატონო, ეს შეიძლება დაწეროს ვიღაცამ 2014-15 წელს, როგორც პრობლემა. და 5 წლის განმავლობაშია, 3 წლის არის თუ რამდენიც არის ამ მნიშვნელობა აქვს, რომ გიწერია ეს. შენ როგორც ხელმძღვანელს ამ შემთხვევაში, მუნიციპალური ხარ, რეგიონალური ხარ თუ ზოგადად სამინისტროს ხარ, ამაზე კონკრეტულად რაღაცა მოძრაობა წერილი მაინც ხო შეიძლება რომ დაწერო სადღაც რომ ეს პრობლემა იცი რა მე ჩემს გეგმაში მაგ გაწერილი და მიშველეთ რა გავაკეთო და როგორ გავაკეთო მე გავეცანი შემდეგ აი სოციალურ-ეკონომიკური განვითარების გეგმებს და მის ესე ვთქვათ შედეგებს ვინ რას ასრულებდა და თურმე არასამთავრობოები ამას ამოწმებენ ერთ-ერთი არასამთავრობო და აღმოჩნდა რომ საძოვრების ნაწილში 0 დაუწერეს 0 ქულა ზოგადად 30 თუ 32 შეფასდა ამ ნაწილში კარგი ეს მოხდა დაახლოებით წელიწადის წინ თუ წელიწადნახევრის წინ იმის შემდეგ ვკითხულობ ახლა ეს დიდი 0 რო დაგიწერეთ ვიღაცამ გამოიჩინა რამე აქტიურობა ან რეაქცია რატო ვიძახით საძოვრებზე 2015 წელს ეს საძოვრების დიდი განვითარების პროგრამა დავწერეთ სამინისტროში ვედავებოდი ეკონომიკის სამინისტროს დაობდით რომ არ შეიძლება ესე გაცემა აქ საჭიროა დიდი მიზნობრივი პროგრამა წლები გადის ისევ არაფერი არ კეთდება ისევ 0-ია ეხლა მე გეტყვით დიდი ნუტრიციოლოგი არ გახლავართ მაგრამ
ისეთ საკითხებში მაინც ვერ ყვევით ჩვენ, რაც ასე თქვა ზოგადი და მნიშვნელოვანია, როგორ ვითარდება ადამიანი, როგორ ვითარდება ბავშვები, რატო იყვნენ და არიან ქართველები ტრადიციულად ძალიან ნიჭიერები, ხო? ეს განაპირობა ეს გენით ჩამოყალიბდა ამ მიკროკლიმატით და ამ საკვებით. ჩვენ გვაქვს მრავალფეროვნება საკვებში, ხო? და ყველაფერს კიდე თავის წესი აქვს. ჩვენ თუ ბავშვებს ნედლირზე არ მივეცით, სადაც არის ვიტამინებიც, მიკროელემენტებიც და მივეცით ეს პარაშოკი, რომელიც არაფერი არ არის, ხო? საბოლოო ჯამში ჩვენ არ გაგვიკვირდეს, რომ მივიღებთ თაობებს გონებრივათაც და ფიზიკურათაც დამახინჯებულს. ეს არ არის მარტო ის მომენტი, რომ დღეს ვიღაცა ბიზნეს ჯგუფს აწყობს, რომ იყოს ფხვნილი და ვიღაცას არ შეუძლია, რომ იყოს ნედლირზე. იცით რა შეა საქმე ახლა თქვა, აი კიდევ ხა გეუბნებით, რომ ეს ნათელი მაგალითია და ესეთი ნათელი მაგალითები ჩვენ გავყვეთ ბევრი ინდუსტრიაში წავაწყდებით ამას, გაიგეთ, რომ თქვა ინდუსტრია, გადამამუშავებელი ინდუსტრია, რომელიც უნდა ყოფილიყო შემკვეთი და აკუმულატორი, ასე თქვა, აი თქვა წინწამწევი ამ ინდუსტრიისა, გაიგეთ, აღმოჩნდა მკვლელი ამ ინდუსტრიისა ქვეყნის შიგნით, გაიგეთ, ეს არის კანიბალიზმი. აბა რა არის თქვა სხვა ესე თქვა საზოგადოებაში კანიბალიზმი შენი საზოგადოების ჭამა. ზუსტად ეს არის, გაიგეთ, როდესაც შენ შეგნებულად, იმიტომ რომ რაღაცა ასე თქვა სტანდარტირებული რძე არ მოდის და ამიტომ ასე თქვა ფხვნილი გირჩევნია, ნუტრიცია არ გაინტერესებს და ამიტომ ის გირჩევნია, გაიგეთ, და შედეგად ჩვენ ვიღებთ იმას, რომ მთელი ინდუსტრიები, მთელი სოფლები ასე თქვა ჩანაგდება, გაიგეთ, ტოვებს ის ხალხი და მიდის. გაიგეთ და ეხლა ესე თუ გავაგზავნეთ ჩვენ დაგვრჩება ქვეყანა, აღარ დაგვრჩება ქვეყანა. თუ ის ქვეყანა ალბათ იქნება, მაგრამ იმ ქვეყანაში ვინ იქნება, გაიგეთ? ეს უკვე კითხვის ნიშანია და როგორი ხარისხი იქნება მოსახლეობისა, გაიგეთ და რაღაცნაირად ჩვენ ეხლა ძალა უნდა მოვძებნოთ ჩვენ წინზე შიგნით და უარი ვთქვათ, კიდევ ერთხელ ვიძახი აი ამ მიდგომაზე, ამ კანიბალიზმზე, ასე ვთქვათ, ფულის და მოგების გამოკიდებით ჩვენი ერის, ასე ვთქვათ, ჭამაზე, გაიგეთ და დავინახოთ, ასე ვთქვათ, რა ნაბიჯებია გადადგმული, სად შეიძლება რომ უკან დავიხიოთ, სად შეიძლება რომ რაღაცა წავახალისოთ და ერთიანობაში, ერთიანი ეროვნული ესე ვთქვათ, ორგანიზმი ავწიოთ ჩვენ წინ. და ეს მიმართულება, რო ყოფილიყო, ვთქვათ, ამ მიმართულებაში, ვთქვათ, ეს კლასტერული ხედვა, ვთქვათ, ის პრობლემები, რომლებსაც თქვენ იძახით, ისინი ხო გამოჩნდებოდა. ეს ინდიკატორები რო ყოფილიყო ყოველთვის მოსაკითხი, ეს ხო გამოჩნდებოდა. ეს შეიცვლებოდა, გაიგეთ, ეს წავიდოდა, მაგრამ არ არის ეს ინდიკატორები. ეს არის ურა ინდიკატორი, ეგერ ყველაფერი კარგია და როგორ არის კარგით მითხარით თქვენ ესეთი ჩავარდნები. აი მე დღეს დილით მოვისმინე რომ სამინისტრო შეხვდა იუსაიდს და იმსჯელეს რომ ასე ვთქვათ პროცესები მიდის დადებითად. ამას წინათ 1-2 კვირის წინ მე მგონი ჩართვა მქონდა პირდაპირ პალიტრა ნიუზზე და იქ თქვი რომ დაანებეთ თავი ამ რაღაც იმპორტის. ეხლა ფაქტიურად სასაცილო სიტუაციაში აღმოჩნდით, გავაკრიტიკეთ ეს ძისხვნილი და გამოდის რომ პირველი ნაბიჯი რაც გაკეთდა და სამინისტროს მხრიდან არის იმპორტის დასუბსიდირება. ფასის დასუბსიდირება, იცით თქვენ ხო? სავალუტო ესე ვთქვათ სამის ზევით რაც იქნება და ესე გამოდის რომ ძის ხვნილში რომ იმპორტიორმა შემოიტანოს ამაში ფულს გადავიხდით ჩვენ დავასუბსიდირებთ. ბიუჯეტის ფულს გადავიხდით. და იუსაიდთან ვისაუბრეთ და ნუ ყველაფერი კარგად იქნება, ყველაფერი კარგად არის. მე მოვითხოვე რომ გადით რეგიონებში დავიწყოთ დათვლა, თესვა მიმდინარეობს, სად შეიძლება მეტი მივიღოთ 50-60,000 გექტარზე იყო ყოველთვის ბაღჩეული, ბოსტნეული კარტოფილი. შაშან იყო 32,000. ეს არ არის თითქმის განახევრებულია, ხო, რომ ავიღოთ ძველი მონაცემები. ხო და ჩვენ აქ მაქსიმალური მობილიზება გმართებს. სხვანაირად თუ არ იქნება ყველას აზრი გათვალისწინებული, აუცილებელია მეცნიერების, პრაქტიკოსების მე მომწონს ძალიან რომ Facebook-ზე ძალიან აქტიურობს ხალხი, თავის აზრებს დებენ, ერთმანეთს ესე ვთქვათ უზიარებენ. ბევრი ძალიან საინტერესო და რაციონალური წინადადება არის, ძალიან საინტერესო მიდგომებია, განსაკუთრებით რა ტიპის ქვეყანა უნდა გავხდეთ ჩვენ ასე ვთქვათ პოსტ-კორონულ ეკონომიკაში, ხო? რა უნდა გავაკეთოთ, როგორ უნდა ვიყოთ მიმზიდველები და ერთადერთი დიდი ესე ვთქვათ პოტენციალი ახლა ამ შემთხვევაში არის სოფლის მეურნეობაში. ერთ-ერთი ყველაზე დიდი პოტენციალი. მე დილით ესევე მოვისმინე რომ აწარმოებს საქართველოში აგრძელებს პროგრამას ტურიზმის დაფინანსების 80%-იანი ესე ვთქვათ გრანტით. ხალხო რა დროს ტურიზმია ეხლა? გააჩერეთ ესეთი პროექტები, ბოდიშ ვიხდი ეხლა იმ ხალხთან, ვინც ამას ელოდება და ვინც ამაზე აწყობილია, მაგრამ ტურიზმი
დღეს ფულის ჩადება და არა ვთქვათ იმ მიმართულებით, რომელიც მართლა საშურია და მართლა სასწრაფოა, კიდევ ერთი ბრიყვობაა ჩემის აზრით. არ შეიძლება ვთქვათ რაღაცა პოლიტიკა იყოს მოუქნელი. პოლიტიკა ის არის ეკონომიკური პოლიტიკას გულისხმობს ზოგადად მაკროეკონომიკური, რომ სწრაფად იღებდეს გადაწყვეტილებას და იყოს მაქსიმალურად მოქნილი, მაქსიმალურად ადაპტირებული საქმეზეც, პროცესებზეც, სიტუაციაზეც, მოცემულობაზეც, ხო? ნებისმიერი ადამიანში გამოიწვევდა დღეს გაღიზიანებას, როდესაც მე შევხედე, რომ ტურიზმის პროექტები გააცნეს და ტურიზმს ვაფინანსებთ კიდევ. და ამ დროს ყველა სპეციალისტი იძახის, რომ 2-3 წელი ტურიზმს ეკნება ძილის რეჟიმი და რაღაცნაირად გადავარჩინოთ. ეხლა ვიღაცები კიდე ამ სფეროში კი არ ესენი უნდა გადავარჩინოთ. ახლებს ვეკაჩებით, რომ მოდით ეხლა ამ სფეროში დაიწყეთ, ასე ვთქვათ, მუშაობა. სასურსათო უსაფრთხოება გახდა ნომერ პირველი ამოცანა დღეს მსოფლიოში. და ნახეთ ეხლა თვითონ ამ პროცესს რამოდენიმე გამოწვევა აქვს. ერთ-ერთი ყველაზე სერიოზული გამოწვევა და მეორედ მოსვლაშიც ხო არის, ეხლა იქ 4 ფაქტორი მახსოვს, მე ერთ-ერთი შიმშილია. ეს უდიდესი გამოწვევა. აქ არ შეიძლება ჩვენ რაღაცას წაუყრუოთ, რაღაცა სხვანაირად ვაკეთოთ. ჩვენ ამ მოქმედებაში ეხლა მე მინდა ბატონო და ნელ-ნელა ასე ვთქვათ, ჩვენი პოზიცია გამოვკვეთოთ. არის შინამეურნეობები, არის ეგრეთ წოდებული ფერმერული მეურნეობები, რომლებიც საიჯარო მიწების პრივატიზებით მოხდა, ხო? აქ ორი იდენტური მიდგომა უნდა იყოს. ერთში უნდა იყოს ინოვაციური ახალი ტექნოლოგიები ცოდნის, მეორეშიც უნდა იყოს ინოვაცია, თუმცა იქ უნდა იყოს შენარჩუნებული ინკლუზიურობის მომენტი, ჩართულობის მომენტი და იმ შინამეურნეობების გაძლიერების მომენტი. ჩვენ დროა რომ დიდი გეგმა, დიდი პროგრამა დავწეროთ. ჩვენ დროა რომ ზუსტად ვიცოდეთ როგორი ინვესტორი გვინდა და ვის ვეძებთ. ჩვენ დროა რომ ვიცოდეთ როგორი ტექნოლოგიები გვჭირდება და როგორი პირობებით უნდა შემოვიყვანოთ თქვა სხვადასხვა ჯგუფები და მივცეთ მათ საშუალება რომ საქართველოში სიახლე და სიკეთე შემოიტანონ და ასე ვთქვათ გონებრული ეკონომიკა. ჩვენ უნდა ვაღიაროთ დღევანდელი არსებული ძალიან ძიმე სურათი და ნურავინ ცდილობს მე სამინისტროს ხელმძღვანელებს მივმართვა, ცდილობთ არანორმალური ძალიან ძიმე ყოფა და მდგომარეობა, მათ შორის ციფრობრივიც, ტექნიკურიც, ადამიანურიც წარმოვაჩინოთ წარმატებას. ეს არის ძალიან ბრიყული პოზიცია. ძალიან ბრიყული პოზიცია, რაც დამერწმუნდეთ აღიზიანებს ფერმერებს, ადამიანებს და ზოგადად საზოგადოებას. ეს ისევ ცუდად მოუბრუნდება იმ ჯგუფს, ვინც ამას აკეთებს და ვინც ცდილობს ეგრეთ წოდებული რაღაც გაправებით იყოს. ყველაფერი მიდის ძალიან კარგად. თქვენ ღვინო ახსენეთ, მე დაგიმტკიცებთ, რომ ღვინოში ძალიან ცუდი მდგომარეობა გვაქვს და ძალიან სერიოზულად გავაფუჭეთ ხარისხი და პრობლემა გაჩნდება ღვინის გაყიდვაც და ექსპორტიც დროთა განმავლობაში სხვა მოცემულობა გვაქვს. და არ შეიძლებოდა ვთქვათ, ყველაფერი მოგვეტრიალებინა ღვინისკენ და არაფერი არ მოგვეტრიალებინა ვთქვათ, რძისკენ, ხორცისკენ, ხორბლისკენ და ასე შემდეგ. ესეც ძალიან დიდი შეცდომა იყო. ბოსტნეული ვახსენეთ, ხო? ციფრები უნდა ვთქვა. ჩვენ სადღაც 11 მილიონის ექსპორტი გვაქვს დღეს, წვანილი და ასე შემდეგ, სხვა ბოსტნეული საადრეო და 40 მილიონამდე გვაქვს იმპორტი. ეს ჩვენი პირობების ქვეყნისთვის არის სრული კატასტროფა. მეხილეობა ვახსენეთ, ხო? ჩვენ გვაქვს დაახლოებით 66 მილიონი იმპორტი და ექსპორტი გვაქვს მხოლოდ 80 მილიონი. კი, დადებითია აქ, მაგრამ ჩვენი თანაქვეყნისთვის, ჩვენ მეხილეობის რას ამბობთ, რა არის მან დადებითი? წელს რუსეთიდან შემოვიდა 1000-ობით ტონა, ასე თქვა, ვაშლი. 66 მილიონის იმპორტი, ეს არის ჩვენთვის კატასტროფა. გამერწმუნდეთ. ეს არ არის ნორმალური ჯანსაღი სიტუაცია. თან 2020 წელია. ეს არ არის არც 12 წელი, არც 14 წელი, არც 16 წელი, როცა დანერგე მომავალი იწყებოდა. რატო? იმიტომ რომ წლების განმავლობაში აქაც, იქაც, იქ სადაც ვიყავი, ვიძახდი რომ დანერგე მომავალი არ არის საბოლოო შედეგზე ორიენტირებული პროექტი, ეს არის აქტიურობის პროექტი, ეს არის რაღაც წახალისების და ვიღაცას ბაღი მოუნდა სხვა პრინციპებით. უნდა ყოფილიყო, სხვა ამოცანა უნდა ყოფილიყო, სხვა ტექნოლოგიური სქემები უნდა ყოფილიყო და სულ სხვა შედეგი გვექნებოდა. თქვენ იცით რომ ინტენსიურ ბაღს წყალი ჭირდება მარტის თვეში. მარტის თვიდან იწყებს ის კვებას, თან კვებას იწყებს როგორც
ბავშვის და არსად არ არის ეს უზრუნველყოფილი. წყალს ჩვენ ვაძლევთ ივნისის თვეში. ეს ინტენსიური ბაღები, ეს საუკეთესო. ამ მემართულებით მინდა ჩაგეთქვი. ისეთ რა არის? მთელი ზამთრის განმავლობაში მოლდავეთის სოფლის მეურნეობის სამინისტრო რეკომენდაციას აძლევდა ფერმერებს, მევენახე ფერმერებს, იმის გამო რომ ძალიან დაბალნალექიანი ზამთარი იყო, რომ ორჯერ სამჯერ მოერწყათ ვენახები. აი ეგეთ უკრაინაში, მოლდავეთში ეს რეალური პრობლემა და ეხმარებოდა. მე ხა ბევრჯერ ვთქვათ იგივე ინფორმაცია მივაწოდე ჩვენ ფერმერებს. ისინი იძახიან, არ არის წყალი. წყალი არ იქნება. სთხოვენ, არ არის წყალი, აი ეგეთ. მე ხა ეს რა მიდგომა მითხარით. ეს ხო რეალური პრობლემაა რა. ჩვენთანაც ზუსტად ესევე დაბალნალექიანი წელიწადი იყო. ხო, რა ვქნათ, ესეთი ისა წყალი არ არის. ეხლა მე უფრო მეც გეტყვით, როდესაც 2016 წელს იწერებოდა ოცნების, ესე ვთქვათ, ვალდებულებები და პასუხისგებლობები ამ დარგში, მაქვს ერთხელ მე მგონი ამ ეთერითაც ნათქვამი, თავიდან ბოლომდე მთელი სქემა, რა თქმა უნდა, მაშინ მინისტრთანაც შევათანხმე და მეგობრებთანაც სულ ყველაფერი ჩემი დაწერილია და მათ შორის მელიორაციაზე ზუსტად მახსოვს, რომ ჩვენ გვინდოდა სტრუქტურების და სისტემის შეცვლა. ეს დღევანდელი მელიორაციის სისტემა არის აბსოლუტურად არაეფექტური. ეს არის კორუფციის და უბედურების ბუდე. სტრუქტურა და სისტემა უნდა სხვანაირად ყოფილიყო აწყობილი და ჩვენ შეიძლებოდა წავსულიყავით ან რეგიონალური პრინციპით, ან უბრალოდ თქვათ ყველა თითოეულ ხაზს, საიდანაც წყალი იღებს სათავეს, იმაზე მოგვება აუცილებლად უნდა შეგვეცვალა ტარიფი და გვემუშავა ამ ტარიფზე და რაც ყველაზე მნიშვნელოვნად მიმაჩნდა ყოველთვის, წყალშეგროვების სისტემაზე. ჩვენ გვაქვს მე შეიძლება თუნდაც ვიცნობ თქვათ კახეთის ან შიდა ქართლის სისტემებს, მაგრამ ძალიან კარგად ვიცნობ ქვემო ქართლის სისტემებს. ჩვენ გვაქვს რამოდენიმე ძველი, ასე თქვათ, წყალშეგროვების ადგილი, რომელსაც არ ვიყენებთ, ან არასრულყოფილად ვიყენებთ, ან არასრულად ვიყენებთ, ან უბრალოდ მიგდებული გვაქვს. აი მაგალითად იგივე ალგეთის წყალსაცავში წელს ძალიან ცოტაა წყალი, ამაზე დამოკიდებულია მთელი მარნეული, მთელი თეთრი წყაროს რაიონი, ხო? და ეხლავე ბიდის წუწუნი, რომ წყალი ძალიან ცოტაა, კიდე კარგი ეხლა რაღაც წვიმები წამოვიდა, მაგრამ სრული კატასტროფა იყო. თუმცა იქვე არის ორი წყალსაცავი, რომელიც არ ივსება, რომლის შევსება შესაძლებელი იყო, რომლის გაკეთება შესაძლებელი იყო, როგორც სარეზერვოდ. ანალოგიურად არის თქვათ დმანიში, არის იაგუბლოს წყალსაცავს ეძახიან და მაგის გარდა არის პანტიანის და კიდევ ორი პატარა წყალსაცავი, რომლის შევსებაც შესაძლებელი იყო და დმანისი და ბოლნისიც და მარნეულის ნაწილიც უზრუნველყოფილი იქნებოდა. თუ ჩვენ მხოლოდ და მხოლოდ იმაზე ვიქნებით, რომ წვიმა მოვიდა, წვიმა არ მოვიდა დამოკიდებული, ხო, ესე არც ერთ ქვეყანაში არ იქცევა მსოფლიოში არც. ესე იგი, გება საკითხი, რომ ახლა ამ ნაწილშიც რაღაცა, ასე თქვა, თანამედროვე მეთოდებთან მივიდეთ ჩვენ. რაღაცა ორგანიზაციული სტრუქტურები შევცვალოთ და, ასე თქვა, ის სტრუქტურა, რომელსაც შემოვიყვანთ აქ იგივე წყლის მართვაზე, რა, მელიორაციაზე. იყოს დაინტერესებული ბოლო შედეგით, იგი და არა ესეთი სქემატური მიდგომების, რასაც ჩვენ ახლა ვხედავთ. ახლა აქ ჩანს, რომ რაღაც ისეთი ბიუროკრატიული ერთადერთი დაინტერესება იყო, რომ ქსელები შეცვლილიყო და იქ ვიღაცები ტენდერს იღებდნენ და ასე ვთქვათ, ქსელებს ცვლიდნენ, სადაც სამუშაოებს აწარმოებდნენ, მაგრამ ის რომ ასე ვთქვათ, ფერმერი უნდა იყოს წარმატებული, ის რომ კლასტერულად და კლასტერის შიგნით ასე ვთქვათ, ჯაჭვმა უნდა იმუშაოს, ეს არ აჩანს. ახლა ჩვენ ამას ვხედავთ, გაიგეთ და ბატონო და რამაც დაგეგმვა ჭირდება კიდე რომ მოდის, რამდენი მოდის, როგორ განაწილდეს, ეს ყველაფერი იგეგმებოდა და შესაძლებელია რომ ძალიან საინტერესო დაიგეგმოს. თქვათ იცით რა მომენტი არის? ხო, ჩვენ ხო თქვათ ახლა არა ვართ, როგორ გითხრათ, თქვათ ყამირზე არა ვართ მოსულები, არა? ჩვენ გავიარეთ მე-20 საუკუნე. მე-20 საუკუნე ეს იყო უზარმაზარი ინდუსტრიალიზაციის ეპოქა, არა, სოფლის მეურნეობაში და არა მარტო სოფლის მეურნეობაში. ეს იყო დაგეგმარების, ასე ვთქვათ, მარჩ ზენიტი, ყველაფრის დაგეგმარების და მერე შესრულებისა, გაიგეთ? 30-იანი წლები, ჩვენ ახლა ალბათ სადღაც 30-იანი წლები გჯობია, მე მგონი დღევანდელი ჩვენ სადაც იქავთ, ჩვენ 30-იანი წლების დასაწყისში ვართ, ეხლა დღევანდელი მდგომარეობით. და ჩვენ ახლა ალბათ უნდა ავიღეთ
და მივიდეთ ასე ვთქვა და ნახოთ ბერიას რეფორმა სოფლის მეურნეობაში, საქართველოს სოფლის მეურნეობის ბერიის რეფორმა, გაიგეთ, როგორ რა საფრთხეებზე იყო, რა დაგეგმარების პრინციპები იყო, როგორი ორიენტირები იყო აღებული. აგარი შაქრის ქარხანა არის, გაგიკვირდებათ 1932 წელს აშენებული. კი, ნუ ხო, ბევრ რაღაცას ასე ვთქვა, ჩაუკვირდები ჩვენ, იქ მივართ, გაიგეთ, ეხლა მეცუტრუსეობა, მეჩაიობა, მეხილეობა, ეს ინდუსტრიული ძველი ასე ვთქვა კულტურები, ეს მაშინ ჩაეყარა, გაიგეთ, იმ ადამიანების ასე ვთქვა გადაწყვეტილება იყო, რომ ასე ვთქვა ჩვენ უნდა ვაწარმოოთ ძველი მცირე ნიადაგიანი ქვეყანაა, ამიტომ ძველი კულტურები უნდა ვაწარმოოთ. იმ მოცემულობაში დიდი ბაზარი არსებობდა და ჩვენ ვიყავით ერთ-ერთი ყველაზე დიდარი სოფლის მეურნეობა ქონდა საქართველოს რესპუბლიკას. იმათ ეს მიაღწიეს თითქმის 10 წელიწადში, გაიგეთ, ეხლა ჩვენი 10 წელიწადი გადის ერთი მთავრობა, მეორე მთავრობა და ახლა ბოლოში ვიზახით, ნუ არაფერი. არა და ხო იყო ეს, გაიგეთ, ეს ხო ქართველებმა გააკეთეს. რატო გააკეთეს? იმიტომ რომ სისტემური მიდგომები იყო, ხედვა იყო, გაიგეთ და მე მოთხოვნა იყო და სულელობა იყო. და ჩვენ თო მუდმივად ასე ვთქვათ, ახლა პოლიტიკურ პოპულიზმში ვართ გადასულები და რა ვიცი მე ხო ვთქვათ, სოციალურ დახმარებებს ვარიგებთ, გაიგეთ? ახლა ეს ინდუსტრია არ განვითარდება. გავა კიდე 10 წელიწადი და ისევ ამ მდგომარეობაში ვიქნებით. უფრო უარეს მდგომარეობაში ვიქნებით. ჩვენ ახლა ხო ხედავთ აი ამ არასწორმა მიდგომამ ჩვენ როგორ დაგვაცლეინა, გაიგეთ, სოფელი, არა? ეხლა ფიქრობდით რომ სოფელი დაიწება, ნუ ახლა თქვა განვითარებულ ქვეყნებში სოფლის მეურნეობის წილი მოსახლეობისა, ნუ თქვა 10-20%-ია მეტი არა და ნუ ისინი უნდა გამოვიდნენ. და გამოვიდნენ ისინი, კი არა გამოვიდნენ, წავიდნენ. გაიგეთ? წავიდნენ უბრალოდ, გაიგეთ? ეს გამოსვლაც ხო უნდა უზრუნველყო, არა? გაიგეთ და ესაც ვერ მოუზრუნველყავით. ესე იგი, ძალიან ახლა თქვა ერთი ხედვით შეხედვით, შეიძლება ჩვენ ძალიან ბევრ პრობლემებზე ვლაპარაკოთ და პესიმისტური ვის გამოგვივიდეს, თქო, მაგრამ ამავდროულად ამ პესიმიზმის უკან მე მინდა რომ თქვა მივცეთ ის ოპტიმიზმური მუხტი რომ ჩვენ გადასარევი სიტუაციაში ვართ, ახლა ჩვენ შეგვიძლია გადავაწყოთ ყველაფერი თანამდებობა. სამი შესაძლებლობა გავაკეთოთ უბრალოდ. ნუ გვეშინია თამამი რეფორმებისა და ეგეთ კიდევ ერთხელ ვიზახით რომ სასურსათო უზრუნველყოფის საკითხია თქვა ჩვენ თავზე დაკიდებული, გაიგეთ და ეს ისეთი საკითხია, რამაც ყველაფერზე უნდა თქვა ყველაფერ პრობლემას უნდა დაახეინოს უკან. ბატონო, ერთი მინდა დასრულებისკენ დიდი გადაცემა გამოგვივიდა, მე მგონი დროით მინდა პრემიერ-მინისტრს მიმართო და ვთხოვ რომ მიიღოს ალტერნატიული ინფორმაციები და ხედვები აკადემიური წრეების, სპეციალისტების, თუნდაც არასამთავრობო სტრუქტურების ძალიან ბევრი ადამიანი ფიქრობს და ნუ დავეყრდნობით დღეს ესე ვთქვათ რაღაც სტერეოტიპს, რომელიც ჩამოყალიბებულია თუნდაც სამინისტროში, იმიტომ რომ სამინისტროსაც ჭირდება ალტერნატიული ხედვები, წინადადებები, რომ ასე ვთქვათ მოიხარშოს ახალი ქართული მოდელი მომავალში სოფლის მეურნეობის განვითარების. ამიტომ ყველას მოუწოდებთ ვიყოთ კონსტრუქციულები, მოусმინოთ ერთმანეთს და ვის რაში აქვს ცოდნა, ვის რაში აქვს გამოცდილება, ვის რაში შეუძლია პრაქტიკული, ასე ვთქვათ, მოქმედებაც, აი ეს ყველაფერი უნდა შეიკრას, არაფერი არ უნდა გამოგვეპაროს და კიდევ ერთი, ნუ იქნება ეს პროგრამა ფრაგმენტული, ეს უნდა იყოს ძალიან კარგად მოფიქრებული, კომპლექსური, მაქსიმალური ჩართულობით როგორც სახელმწიფოში, ისე კერძო სტრუქტურების, ისე უცხოური ინვესტიციის თუგნებავ და უცხოური ტექნოლოგიების ეს ყველაფერი გაკეთებადია, ეს ყველაფერი მოფიქრებულია, მინდა უბრალოდ რომ იყოს მაქსიმალური ჩართულობა, ეს მინდოდა მეთქვა. კეთილი. მინდა მადლობა გადაუხადო ჩვენ მაყურებლებს, თქვა ესეთი ყურებისთვის. ამ მძაფრ ასე თქვა დისკუსია გამოგვივიდა, ძალიან ბევრი საინტერესო იდეა და თქვა აზრი მივაწოდეთ მაყურებლებს. მე ვფიქრობ რომ გამოხმაურება იქნება, მიზნობრივი ჯგუფები დაინტერესდებიან, შევიდეთ დიალოგში და დარწმუნებული ვარ რომ ჩვენი ქვეყნისთვის სასარგებლო ნაბიჯებს გადავდგავთ. დიდი მადლობა გოჩა. მე მშვიდობები.